ანასტასია, გამოდი, დედამ ხაჭაპური მოიტანა. ნახეთ რა ხაჭაპური ვიყიდე მადაკში. ოქროსავით. გაჭერი მერე ასე ხო არ უყურებთ? გავჭრი ხო? ვაიმე ისეთი საშინელი სიზმარი ვნახე წუხელის, რომ რაღაც საშინელება უნდა მოხდეს დღეს გული მიგრძნობს. თუ არ გაჭრი მაგ ხაჭაპურს აგიხდება ეგ სიზმარი. დე, მე დამესიზმრა გუშინ, რომ მზია ბებო ჩამოვიდა და დიდი საზამთრო ეჭირა ხელში. აუ, საზამთრო ძალიან მომინდა ახლა. ჩაციებული. ხო, მაგრამ რო გაჭრა მზია ბებომ მის საზამთრო სიზმარში, შიგნით დანები და ჩანგლები ელაგა. ვინ გვესტუმრა ნეტა? ინგა როგორ ახარ? ვაიმე ქეთინო. რამ გაგახსენა კაცო ჩვენი თავი? რატო გადაწყვიტე რომ დღეს მოსულიყავი მაინც და მაინც? აქეთ ვიყავი და მეთქი მოვინახულებ, მადარტის ლობიანი მოგიტანე. რო გამახსენდა მაშინ ექსკურსიისთვის რა ლობიანიც გამოაცხი, ყიდვა გადავწყვიტე. შემოდი, შემოდი. აი შენ გიყიდა ეშმაკმა.